Gurjanis oblebshi infrastrukturuli samushaoebi gzeldeba maleba Gurtsekheshi 40-amde ojakhs tslebis gamolobashi arsebuli tsqlis vejinshi ki gzis problema mouguardebat. Proektis farglebshi moeqoba saniaghuri arkhebits meri samakashvilis siujeti. Ფაკურციხეში წყლის ჭაბურღილი კეთდება. Მოსახლეობას ამით დიდი ხნის პრობლემა მოუგვარდება. აქ რამდენიმე უბანი წლების მანძილზე მხოლოდ ერთი ჭაბურღილით სარგებლობდა. ახლა ახალი ჭაბურღილით 40-მდე ოჯახი ისარგებლებს. სამუშაოები დაახლოებით ერთ თვეში დასრულდება. მთელი ზაფხული მართლა დატანჯულები ვიყავით ამ წყლის მხრივ, იმიტომ რომ მთელი მოსახლეობა ვართ ერთ ჭაბურღილზე დამოკიდებული. ის საერთოდ არ იყო მთელი ზაფხული საკმარისი. Იმიტომ რომ ახლა წარმოიდგინეთ, ოჯახები გვაქვს, ბავშვები, შვილები, შვილიშვილები, დაბანა თუ რამეა საჭირო, ყოველფრისთვის ხო არის საჭირო ეს ხალი. ხო და ამიტომ რა ვიცი, აი წელს შეგვიდნენ რომ მაგერ ჭაბურღილი დაიწყეს უკვე. ამ წყლის გაკეთებით დიდი პრობლემა მოგვეხსნება რა. აქ დიდი ბევრ ოჯახს. Die Rolle ist nicht so gut. Es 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 ist Es Projekt hier, Infrastrukturული სამუშაოები მიმდინარეობს ვეჯინშიც. თეფში აურის უბანში, მის პარალელურ უბანსა და ამორი უბნის შემაერთებელ ზედა გზაზე გზის საფარის რეაბილიტაცია დაიწყო. თუმცა დღეს ამინდის გამო სამუშაოები დროებით შეჩერდა. აქ დაზიანებული გზა მოსახლეობას პრობლემებს უქმნიდა. დაგეგმილია სანიაღვრე არხების მოწყობაც. პროექტი არის გარდამავალი და სავარაუდოდ 2021 წლის დასაწყისში დასრულდება. Ჩემ ხელაქვები აღარა, აბა რა იყო. Ადამიანს ვერ აევლოთ, ვერც ფეხით და ვერც კიდე მანქანით. Რამდენია გეგ მაღაზიასთან ჩავდები, იმდენ ფეხი მეტრი არ დებოდა, ყოველდღე მიხდებოდა ჩასვლა იქ. Გასუფთავდება ქალბა ჯერ ერთი და იმ ხელაქვა და ის აღარ ექნება, ორღი აღარ ეყრება და ადამიანი თავისუფლად მანქანა თუ ხალხი თავისუფლად წავდივარ თავით და ჩავებით. Morgi იყო და ცუდი ამოსასვლელი იყო, მაგრამ ახლა რომ გასწორდა, კაი ამოსასვლელია და ასფალტი რომ დაიგება, რა თქმა უნდა, კარგად იქნება. Არიყო გზები გაკეთებული. Მანქანა მანქანას ვერ აცდებოდა, მტერი იყო, უბედურება იყო, იანკები იყო. ყველაფერი გაფუჭებული იყო. Ძალიან ცუდი სიტუაცია იყო, გზაც არ ჰქონდა. არ წყალი ჰქონდა. Ახლა რა ვიცი, წყალიც აკეთებოდა, ასფალტიც იგებოდა, ძალიან ყოფილები ვართ. ყველაფერი კარგად არის, აი, გასწორდა, გასწორდა და მაგვი მანქანაზადის ჯაბურღილი დაახლოებით არის 225000 ლარის ღირებულებით და ფინანსება რეგ ფონდებიდან შესაბამისად 5%-იანი დაფინანსება ჩვენი ადგილობრივი მუნიციპალური სამუშაოების ფარგლებში ჯაბურღილია დაგეგმილი ეწყობა 25 ტონის ტევადობის ორი რეზერვუარი და მოეწყობა შესაბამისი ქსელებიც ამ მიმდებარე უბნებში სადაც მოხდება მათი წარმომარაგება რაც შეეხება ვეჯინს, ვეჯინში მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული თეფშიაურის უბნის გზის რეაბილიტაციის სამუშაოები. გზა არის ზუსტად 1 კილომეტრი, 1001 მეტრას მოიცავს გზის საფარი. Კეთდება ადგილობრივი ბიუჯეტით დაფინანსებით. Ღირებულება არის სადღაც 454000 ლარი. ბაკურციხეში ბურღვით სამუშაოებს კომპანია ჰიდროგეო. ვეჯინში კი გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებს კომპანია გზამშენი 15 ასრულებს.